საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავძღვებით 2755 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკურველია, დღეს ეს გაზრდილია და შეადგენს 252280 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 42,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას. ნახოთ, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ ფერმერს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ მალე ჩვენს გათამაშებებს და ოჰო! როგორ დავიწყეთ დღევანდელი გათამაშება? პირველი ბურთი არის ოქროს ბურთი და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ უმაღლესი საპრიზო კატეგორია. 252,280 ლარი. აი ესე იღბლიანად დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე მეორე ბურთი არის 20. ოქროს ბურთი და 20. მესამე ბურთის ჯერია. მაშ ასე მესამე ბურთი არის 14. ოქროს ბურთი 20, 14. მეოთხე ბურთიც გზაშია და მაშ ასე მესამე რიცხვი არის 34. ოქროს ბურთი 20, 14, 34. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე შემდეგი რიცხვი არის 28. გადავიმეორებ, ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან ამშვენებს და ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას. 20, 14, 34, 28 და ბოლო ბურთი არის 8. საოცარი კომბინაცია გვაქვს. დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 20, შემდეგ 14, 34, 28, 8 და ოქროს ბურთი და მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი გახდეთ ჯეკპოტის მფლობელი. ჯეკპოტის თანხა შეადგენს 252,280 ლარს და იმედი მაქვს, რომ დღეს ამ სოლიდურ თანხას გავათამაშებთ და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა შეიძინოთ ჩვენი ბილეთები ჩვენ საიტზე loto.ge ან მთელი საქართველოს მასშტაბით და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 726, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ორი მოგებული გვყავს მესამე საპრიზო კატეგორიაში და მოგება ბილეთზე არის 314 ლარი, ძალიან ახლოს იყვნენ ჯეკპოტთან, მაგრამ გული არ დაგრძმდეთ, თქვენ ყოველდღიურად გეძლევათ შანსი გახდეთ ამ სოლიდური თანხის მფლობელი და მე კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ჩვენს მოგებულებს ამ სოლიდური თანხის მოგება და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.